Batumshi Athiulis Festival Konkursi Okros Satsmisi Gaimarta, Romelshits Poteli Anna Maria Tsutsunavas debiuti shedga. Potelma konkursantma pirveli adgili daigava. Pedagogis Darajan Chochias tkmit, aghnishtul konkursi Anna Maria Tsutsunavas gamarjvebas saamaqua. Მოგესალმებით, მივიღეთ მონაწილეობა ბათუმში კონკურს ფესტივალზე ოქროს საწმისი. Მონაწილეობას ღებულობდა ქვეყნები, ეს არის თურქეთი, სასომხეთი, ბელარუსი, ყაზახეთი. Ძალიან მასშტაბური საერთაშორისო კონკურს ფესტივალი იყო. ფოთიდან წარდგა ანა მარია წუწუნავა. Gala კონცერტზე უნდა გადასულიყო 15 მონაწილე, სადაც ანა მარია მოხვდა 15 მოსწავლე ბავშვებში. Მონაწილეებში და უკვე გალა კონცერტზე გავიგეთ რომ ანა მარია იყო გამარჯვებული, მას წილად ხვდა პირველი ადგილი და ეს ჩემთვის ძალიან დიდი სიხარული იყო, ეს იყო მიღწევა. ანა მარია არის დებიუტანტი, პირველად წარდგა სცენაზე აუდიტორიის წინაშე და დანარჩენი ანა მარიას ვკითხოთ, აბა რა ემოციებით იყო დატვირთული. მე ვიყავი ქალაქ ბათუმში ოქროს საწმისზე კონკურსში, სადაც პირველი ადგილი მივიღე. Ძალიან გამეხარდა და ეს ჩემთვის იყო პირველი ნაბიჯი. აღსანიშნავია, რომ ფესტივალ კონკურსში თურქეთის, სომხეთის, ბელარუსის და ყაზახეთის ქვეყნების წარმომადგენლები მონაწილეობდნენ.